გამარჯობა ყველას მოგესალმებით და კიდევ ერთხელ მადლობა იმ ადამიანებს, ვისი დამსახურებაცაა კვირაში ერთხელ მაინც ასეთი კარგი შესაძლებლობა წიგნების წარდგენისთვის. გვიხარით რომ გვაქვს ჩვენი მსმენელი და გვიხარით რომ გვაქვს საშუალება აქ მაინც მოვახერხოთ წიგნების წარდგენა. დღეს რადგან სულ ახლახანს იყო დიდი ქართველი მოაზროვნის, პოეტის, თარგმნელის, მწერლის, მეცნიერის, მკვლევარის ბატონ ბაჩანა ბრეგვაძის იუბილე. მინდა რომ დავიწყო იმ წიგნით, რომელიც შემოგთავაზა გამომცემლობა ინტელექტმა. ეს არის წიგნი, რომელიც ნამდვილი საჩუქარია მათთვის, ვისაც უყვარს არა მხოლოდ ბატონი ბაჩანას ტექსტები, არამედ საერთოდ უყვარს აზროვნების ისტორია, როგორც ასეთი, რადგან ეს არის კრებული, სადაც თავმოყრილია მთელი კაცობრიობის გამოცდილება იმ დღიდან, როცა მან დაიწყო აზროვნება, დაიწყო ამის წერა და ტექსტების შექმნა, იმ დღიდან, როცა ადამიანი გახდა მოფიქრალი და მოაზროვნე, როგორც თვითონ ბატონ ბაჩანას უყვარდა იმ ადამიანების შესახებ თქმა, რომელსაც განსაკუთრებულ მოვლენად თვლიდა, ვის შემოქმედებასაც სწავლობდა, თარგმნიდა და მე შემიძლია გადაუჭირებლად თქვა, რომ მისი დამსახურება მე-20 საუკუნის საქართველოს კულტურული და განათლებული არსებობა დიდწილად სწორედ ბატონ ბაჩანას უკავშირდება, რადგან მან თარგმნა და ჩვენ მშობლიურ ენაზე მოგცა საშუალება, რომ წაგვეკითხა და მოგცა საშუალება იმის, რომ გავცნობოდით ტექსტებს, ადამიანებს, პოეტებს, მწერლებს, ფილოსოფოსებს, ისტორიკოსებს, მეცნიერებს, მოგზაურებს, ადამიანებს, მოკლედ, ვინც ამდიდრებს სამყაროს თავისი სიტყვით, თავისი ფიქრით და თავისი ტექსტით და ეს ეხება როგორც მხატვრულ ლიტერატურას, ისე არამხატვრულს და მინდა მას დაგვიანებით და კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა ბატონი ბაჩანა აღარ არის ცოცხალი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ის სულ იქნება ჩვენთან ერთად, მკითხველთან ერთად გასაგებია, იმიტომ რომ ის არის ისეთი წიგნების ავტორი, ისეთი წიგნების მთარგმნელი, რომლის გარეშეც არასრულ ყოფილია ადამიანი, როგორც აზროვნება, როგორც მოაზროვნე არსება და რაც დრო გადის უფრო მეტად ვრწმუნდები, რომ რა ზუსტი არჩევანი იყო, რა ზუსტი გადაწყვეტილება და სწორი როცა ის დაკრძალეს მთაწმინდაზე და ის გახდა ნამდვილი მთაწმინდელი. ანუ ჩემის აზრით ის მანამდეც იყო მთაწმინდელი იმ ძველი შუა საუკუნეების გაგებით, როცა მთაწმინდელებმა, არა მხოლოდ გიორგი მთაწმინდელს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ათონის საბერძნეთში, ქართულ მონასტერში, ივერონში მოღვაწე ქართველებმა შეასრულეს ერთგვარი ხიდის ფუნქცია დანარჩენ სამყაროსა და ქართულენოვან სამყაროს შორის, როცა ისინი თარგმნიდნენ მთავარ წიგნებს ქართულიდან დანარჩენ ევროპულ ენებზე ამ პირიქით. იმ ენებიდან თარგმნდნენ ქართულად და ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა ჯერ კიდევ მაშინ შუა საუკუნეებში, რომ გავცნობოდით დანარჩენი სამყაროს გონივრულ მიღწევებს და ისედაც ვთვლი, რომ ის მთაწმინდელი იყო და ორი მხრივად გახდა მთაწმინდელი, მას შემდეგ რაც დაკრძალეს მთაწმინდის პანთეონში და სხვა შორის მინდა ვთქვა, რომ სულ მაინტერესებდა მისი ოჯახის ანუ სულ მაინტერესებს ესეთი რამე ახლაც მაინტერესებს, რომ როგორ ხდება ასეთი ბუმბერაზი მოვლენა, როგორიც იყო ბატონი ბაჩანა, როგორ ხდება, როგორი არის ის ჩვეულებრივ ყოფაში, აი ადამიანურში და იმიტომ რომ რასაც ის წერდა, რასაც ის ფიქრობდა, რა თქმა უნდა, ერთი შეხედვით შეუთავსებელი იყო მის მიწიერყოფასთან, სხვა შორის ბევრჯერ დამინახავს მისეირნე ფალიაშვილის ქუჩაზე, ვაკის პარკისკენ, ამ პირიქით იქიდან შინ დაბრუნებული და რამდენჯერ მიფიქრია, რომ ისინი ვინც მათ ვერ ცნობენ, იმიტომ რომ ის იშვიათად სანახავი ადამიანი იყო, მისი ფოტოც კი დიდი იშვიათობა იყო და ადამიანები, რა თქმა უნდა, მას ვერ ცნობდნენ, იმიტომ რომ მისი ცხოვრება, როგორც ითხარით, მართლა ასკეტური იყო, მართლა გადადო მან თავი ლიტერატურისთვის, წიგნისთვის, მარტივად რო თქვა, ფიქრისთვის და აზროვნებისთვის და რამდენჯერ მიფიქრია, როცა დამინახავს ფალიაშვილის ქუჩაზე, როგორია ადამიანების დამოკიდება, ან მისი დამოკიდება, ან რას ხედავს და რას ფიქრობს და მისი დამსახურება საუკეთესო თავგადასავალი რო ქართულად გვაქვს, ეს იქნება ბლეზ პასკალი, პოლ ვალერი მისი საყვარელი ეს პოეტი როგორც ამ წიგნიდანაც ჩანს ამ კრებულიდან და როგორც თქვი ეს არის მთელი კაცობრიობის თავგადასავალი პლატონიდან არისტოტელედან მოყოლებული ამ წარმოვიდით ეს არის ჩვენს წელს აღმოცენდა მე-5 საუკუნე და
ის არ არის შეზღუდული სხვათა შორის მხოლოდ ქრისტიანულ სამყაროთი და ახერხებს რომ აი ამ წიგნში ამ კრებულში ჩვენ მოგვაწოდოს ყველაფერი რაც იცის ადამიანმა დასავლეთელია აღმოსავლელი ჩრდილოეთი თუ სამხრეთელი ყველაფერი რადგან ამ შემთხვევაში ზღვარი არ არსებობს წიგნებს ისედაც არ აქვს საზღვრები მოგეხსენებათ ფიქრს და აზროვნებას ისედაც არ აქვს საზღვარი ყველაფერს გადააფრინდება ყველაფერს გადალახავს და ასე არის მისი გონება სხვა შორის მართლაწამლად გამოგვადგება მისი შეხედულებები არა მხოლოდ დასავლეთზე არამედ მაგალითად რუსეთის იმპერიაზე მისი საყვარელი მწერლის ლევ ტოლსტოის სხვა შორის მართლა ესია რამდენიც უნდა დაგვბომბოს პუტინმა ლევ ტოლსტოი რო დიდი მწერალი და უდიდესი მწერალი სამყაროში ძნელი ამას არ დაეთანხმო თუ ლიტერატურა გიყვარს და ბატონი ბაჩანასთვისაც ვიცი რომ იყო უსაყვარლესი მწერალი მაგრამ როგორი სინანულით ამ წიგნში აქვეყნებს ლევ ტოლსტოის დღიურის ჩანაწერს და ვინცაც წიგნს წაიკითხავს აღმოაჩენს ისიც რომ ლევ ტოლსტოიც კი უდიდესი ჰუმანისტი უდიდესი მოაზროვნე უდიდესი მწერალი მაინც რუსი ოკუპანტია ისეთი საოცარი ფრაზა მისი დღიურიდან რომ უბრალოდ გაგიკვირდებათ მაგრამ მეორე მხრივ არც არაფერი არ არის გასაკვირი და თვითონ ბატონი ბაჩანაობს რომ სალდაფონის და გენერლის რუსი გენერლის როგორ უნდა გავიკვირდეს თუმცა ლევ ტოლსტოი ასე ოცნებობს თურმე ჩვენს დაპყრობაზე და ნუ აქ არის გასაკვირია უკვე გვიანდელი მე შემდეგი პერიოდის რუსეთის ანუ საბჭოთა რუსეთის ამბავიც ისე ზუსტად ისე ხატონად ისე ლოგიკურად ხსნის რა ბოროტება საბჭოთა კავშირი და რა მოაქვს მას ჩვენთვის და სხვა შორის რაც ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბატონი ბაჩანა ჯერჯერობით მინდა თქვა რომ როგორ შეიძლება ჩემი ტვინი ვერ ხსნის ამას ჩემი მოკლე ჭკუა როგორ შეიძლება ერთ ადამიანში იყოს ასეთი დიდი მასშტაბი ანუ აზროვნების როგორ შეიძლება ადამიანი ასე ხედავდა ყველაფერს იმიტომ რომ ის არ არის უბრალოდ თარგმნელი მან უბრალოდ არ იცის სხვა ენები და არ იცოდა სხვა ენები ის ისე გრძნობდა ისე ხედავდა სამყაროს რომ და ამ სამყაროს მიღმა სხვათა შორის კოსმოსიც კი მათემატიკა და ფიზიკაც კი ისე იცის ასტრონომიასო თავი დავანებოთ რომ გაუგონდებით აი ვინც ამ წიგნს წაიკითხავს და რაც თავარია ძალიან ჩემთვის პირად გასაკვირია როგორ შეიძლება ადამიანმა ამდენი რელიგია ასე კარგად და ღრმად იცოდეს აი გასაოცარი ხოლოდ ასეთმა მცოდნე ადამიანმა შეიძლება ახსნას მაგალითად სიტყვაზე ვეფხისტყაოსნის ყველა კრიტიკოსის საწინააღმდეგოდ რა საგანძური გვაქვს სოთა რუსთაველის სახით და სწორედ ამ წიგნში არის იმდენი პასუხი იმდენ კითხვაზე რომელიც იმდენი საუკუნეა გვაწუხებს და გვაღველებს ქართველებს რომ მართლა წამალია მართლა საჩუქარია გარდა იმისა რომ არის უზარმაზარი სიამოვნება აი უზარმაზარი სიამოვნება ამ წიგნის კითხვა თვითონ ბაჩანას მოყავს მაგალითი ქსერქსემ სპარსეთის მმართველმა ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნე თუ სწორედ მახსოვს ანუ უფრო ადრინდელი როგორ სინამდვილე თქვა თავის რამდენიმე ასეულ 1000-იან არმიას რო გადახედა რომ 100 წელიწადში არავინ აღარ იქნება ამ ხალხიდან არის ზღვას ოკეანეს რო გადახედა და ადამიანები გაქრებიან სამწუხაროდ და ბატონი ბაჩანა ამბობს ერთ ადგილას რომ რა სამწუხაროა რომ რამდენი წიგნი გაქრება და მართლაც ქრება წიგნები და ზოგი რომ დრაჩობილია მართლა ასე არის ზოგი წიგნი ქრება და იკარგება და დარწმუნებული ვარ რომ ეს არ ეხება ამ წიგს ნუ ვეფხისტყაოსანი აღარაფერს ვამბობ ამ წიგს რადგან ამ წიგში წერია იმდენი საიდუმლოს ამოხსნა როგორ უნდა ვიცხოვროთ როგორ უნდა ვიფიქროთ როგორ უნდა ვიაზროთ ასე რომ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ წიგნისთვის ზვიად კვარაცხელეს და ყველას ვისაც ეკუთვნის სურვილი და ამ სურვილის რეალიზაცია მოახდინა და ქართულ მკითხველს ბაჩანა ბრეგვაძის მკითხველს მიულოცავ კიდევ ამ დიდ საჩუქარს დრო და მარადისობა ბაჩანა ბრეგვაძე და მადლობა მას რომ არსებობდა მადლობა მას რომ არსებობს და ჩემის ღმერთწმენით სული არსებობს რადგან ეს თვე ეს წელი და ეს წუთისოფელი ბატონი ბაჩანა ბრეგვაძის ხსოვნას ეძღვნება და რაჭას და რაჭველებს მინდა სიამოვნებით წარმოგიდგინოთ სიამოვნებით გაგაცნოთ ადამიანი რომელიც ძალიან გვიან აღმოვაჩინე პოეტი რომელიც ძალიან გვიან აღმოვაჩინე და რომელიც ძალიან შემიყვარდა ეს გახლავთ ბორის გუგეშაშვილი პოეტი რომელიც
არ ვიცი სხვადასხვის რამდენად იცნობდა მას ბატონი ბაჩანა, მაგრამ ეს ადამიანი ალბათ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ საერთოს მოძებნი და ერთმანეთს შეხვედროდნენ და მათი გზები და მათი ცხოვრების ბილიკები გადაკვეთილიყო. ეს არის ადამიანი, რომელმაც მაშინ როცა ყველა ცდილობს რომ როგორმე დედაქალაქში მოხდეს და თბილისში და ვაკესთან ახლოს მოიწყოს ცხოვრება, ეს იყო ადამიანი, რომელსაც საერთოდ უარი თქვა ასეთ გარემოში ამ ცხოვრებაზე, დაუბრუნდა თავის მშობლიურ წიაღს, თავის მშობლიურ სოფელს და იქ გაატარა ისა მთელი ცხოვრება, იქ წერდა თავის შესანიშნავ ლექსებს და ვისაც მუსიკა აინტერესებს და მუსიკის მოყვარული, მათ შეიძლება უფრო მეტად იცოდნენ ბატონი ბორისის შესახებ, რადგან უამრავი სიმღერაა, რომელიც მის ლექსზეა შექმნილი. თითქმის არ არსებობს რაჭორი, რომელიც არ ბრუნდება ზაფხულში და ცოტა ხნით მაინც არ მიდის თავის მშობლიურ სოფელში, ეს კი ნამდვილად უყვართ და შეუძლიათ და აი მათთვის, ვისაც ენატრება რაჭა, სანამ ზაფხული მოვა, ალბათ აი ნამდვილი წამალია ბატონი ბორის გუგეშაშვილის წიგნების წაკითხვა, თუ გავითვალისწინებთ წიგნის წაკითხვა, თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ თვითონ ასეთი უცნაური მოვლენა იყო, არც ინტერესდებოდა, არც ჰქონდა მონდომება და წყურვილი განსაკუთრებული საკუთარი ლექსების და კრებულის გამოცემის და ეს მერე მოხდა მისი გარდაცვალების შემდეგ. არაფერი არ გაუკეთე იმისთვის, რომ მას ბევრი მკითხველი იყოდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ვინც მკითხულობს, მერე ვეღარ იუწყებს და ვეღარ წყდება და მის პოეზიაში არის რაც საერთოდ ძალიან მიყვარს ლიტერატურაში, არა მარტო პოეზიაში, პროზაშიც. სიმარტივე და გენიალურობა ერთად შერწყმული, როგორ ყვება ამბავს, მარტივ ჩვეულებრივ სოფლის ამბავს, რომელიც ჩემთვის არის ზოგადად საკაცობრიო და როგორი დიდი სიყვარულია ამ კრებულში, როგორ დიდი სიყვარულია ამ ადამიანში, ადამიანებისა და სამყაროს მიმართ. ასე რომ მე ყველას მინდა ვუსურო, ვისაც ენატრება რაჭა და ერთი სულები, როდის დადგება ზაფხული, რომ ისევ ესტუმროს თავის არაჩვეულებრივ რაჭას, მათ შეუძლიათ ასე გადააგორონ ზამთარი, წაიკითხონ ბორის გუგეშაშვილის 7 უღელი გავცვით, ასე ქვია ამ კრებულს და მიიღოს სიამოვნება, გაიხსენონ თავისი მშობლიური რაჭა და რასთავრად დაფიქრდნენ იმაზე, რაზეც წერდა ბატონი ბორის გუგეშაშვილი, რა არის სამყაროში, რა არის ცხოვრებაში უფრო მნიშვნელოვანი, უფრო ღირებული და ამაღლებული და შეიძლება ძალიან ხშირად სულ ფუჭად ხარჯავ დროს და ენერგიას სულად ამაო საგნებისა და მიზნებისათვის და პოეზია და სულიერი საგანძური კი ალბათ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ისე არაფერი არ ამდიდრებს ადამიანს, ისე არაფერი არ აქცევს ადამიანს უკეთესად, ვიდრე სულიერი საზდო, ასე რომ ეს საზდო გაქვთ და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ბორის გუგეშაშვილი. წიგნი, რომელიც ასევე მინდა დღეს წარმოგიდგინოთ, არის უნიკალური წიგნი, საბედნიეროდ შემთხვევით აღმოვაჩინე, ქუჩაში ბუკინისტებისგან შევიძინე, ეს არის ბენო გორდეზიანის ზიჩი საქართველოში, ალბათ იშვიათობა, ალბათ უკვე ძნელად მოსაპოვებელი, მაგრამ ძნელად დასავიწყებელი და აუცილებლად წარსადგენი. ვისურვებდი, რომ ჩვენმა გამომცემლებმა მიაქციონ ყურადღება და იქნებ თავიდან გამოსცენ, იმიტომ რომ ეს არის წიგნი, რომელიც არათუ ყურადღებას იმსახურებს, არამედ წიგნი ადამიანის შესახებ, რომელიც განსაკუთრებულ მადლობას იმავსო, რომ სულ მახსოვს დიდი რეზო თამუკაშვილის ინიციატივა და სურვილი, რომ საქართველოში ყოფილიყო მადლიერების მუზეუმი, სადაც იმ ადამიანებს მივაგებდით პატივს და გადაუხდით მადლობას იმ უცხოელებს, ვინც საქართველოსთვის განსაკუთრებულად იღვაწეს და ეს არის სწორედ იმ ადამიანის შესახებ ერთ-ერთი მათ შორის, ვისაც ფასდაუგდებელი შრომა აქვს, უბრალოდ წარმოუდგენელი, ეს გახლავთ მიხეილ ზიჩი, ამ მიხაი ზიჩი, როგორც ქართველები უწოდებენ და სავარაუდოდ უნგრელებიც ასე უწოდებენ მას შინაურად, მე-19 საუკუნის დიდი უნგრელი მხატვარი, რომელიც აღმოჩნდა რუსეთის იმპერიაში და აღმოჩნდა შემდეგ საქართველოშიც და სხვადასხვა ვიქტორ ჰიუგოს, თეოფილ გოტიეს, იონა მეუნარგიას და სხვა ქართველების დამსახურებით, ნიკო ნიკოლოზზე ასე შემდეგ, მან მიიღო გადაწყვეტილება, თვითონაც აღფრთოვან და სხვათა შორის და მიიღო გადაწყვეტილება ქართულიც ისწავლა, რომ ვეფხისტყაოსნის ილუსტრაციები გაეკეთებინა, იმიტომ რომ როგორც ვიცით და ვეფხისტყაოსნის მოყვარულებმა იციან, ყველაზე ძველი ვეფხისტყაოსანი ჩვენ გვაქვს 1646 წელს მე-17 საუკუნეში მამუკა თავაქარაშვილის ზოგწყაროში ქვია თავაქალაშვილი
შესრულებული ვეფხისტყაოსანი ეს მამუკა თამაქარაშვილი იყო უნიკალური მოვლენა, მხატვარიც იყო, პოეტიც იყო, მთარგმნელიც იყო, კალიგრაფიც იყო, ილუსტრატორიც იყო, მოკლედ მისი მინიატურებით იწყება ეს ისტორია და მე სოლომონ პილოს აქვს არაჩვეულებრივი ყველაზე მეტი მინიატურით ორი მხატვარი ყავს, მაგრამ უცნობი მხატვრები იმ გამოცემას იმ ვეფხისტყაოსანს ქვია წერეთლისეული ნუსხა ეს არის პელაგია წერეთელი და ამიტომ ქვია თორე სოლომონ პირველია ჩვენი შესანიშნავი მეფების დამკვეთი და მოკლედ იმის თქმა მინდა რომ ძველ ხელნაწერებს რომ დავაკვირდეთ და ძველ ვეფხისტყაოსნის ტექსტებს მინიატურები და ილუსტრაციები აქვთ სპარსული და აღმოსავლური გავლენა გასაგები მიზეზის გამო. ნუ ძალიან მარტივ მაგალითს მოყვანა შემიძლია თემურაზ პირველი ჩვენი მეფე რომელმაც მთელი ხანგრძლივი ცხოვრება გაატარა სპარსეთის იმპერიასთან ბრძოლაში ხვალი არ ჩაუგია და მთელი ცხოვრება მას მიუძღვნა გიждდებოდა სპარსულ ენაზე, სპარსულ პოეზიაზე და ლიტერატურაზე და არ იშურებდა მთელი ცხოვრება ქება სპარსული ენისა, უტკბილესისა, როგორც თვითონ ამბობდა, მაგრამ ებრძოდა იმავე სპარსეთის იმპერიას. აი ამიტომაც თუნდაც ადვილი გასაგებია რა გავლენა ექნებოდა არა მხოლოდ ჩვენს ლიტერატურაზე და პოეზიაზე, არამედ ჩვენს მხატვრობაზე, მინიატურებზე, ილუსტრაციებზე და არ არის შემთხვევით რომ ძველი ვეფხისტყაოსნის მინიატურები არის ძალიან აღმოსავლური მარტივად რო თქვა. მიხაილ ზიჩი იყო პირველი სხვათა შორის, ვინც ეს ტრადიცია დამკვიდრებული საქართველოში შეცვალა და ვინც სპეციალურად ჩვენთვის, სპეციალურად ვეფხისტყაოსნისთვის შეასრულა 34 ნახატი, თუმცა ჩვენ უფრო ნაკლები შევუკვირდეთ, მაგრამ ისე წაიღო ვეფხისტყაოსამ როგორც იცის ხოლმე, ისე ჩაითრია, ისე დაიპყრო, რომ მან მეტი გააკეთა და სხვა შორის უნდა ითქვას, რომ ამ ხატვარმა არ გამოგვართვა თანხა, მიუხედავად იმისა, რომ დამფინანსებელი არსებობდა, ეს იყო გიორგი ქართველიშვილის შესანიშნავი ქართველი მეცენატი, მეწარმე, შეძლებული ადამიანი გიორგი ქართველიშვილი, რომელსაც არაერთი სიკეთე აქვს გაკეთებული არაერთი ქართველისთვის, იყო ძალიან მოწოდინებული, რომ 19 საუკუნეში 1880-იან წლების დასაწყისში რომ იცოდა რა რომ ბევრი სტროფი იყო ამოღებული, ბევრი იყო ჩამატებული, რაც ნანახი ქონდა, ხო მანამდე გამოცემა არსებობდა 1951 წლის, რომელიც მარი ბრუსესა და დავით ჩუბინაშვილის ინიციატივით გამოიცა, მანამდე არსებობდა უფრო ვახტანგ მეექვსის 1712 წლის ვეფხისტყაოსანი, მაგრამ ხო ნანახი ქონდა ეს ხელნაწერები არშიებზე, მინდვრებზე ეგრეთ წოდებული, რომ სტროფები აქვს დამატებული, ზოგი თავის ტაებს უმატებდა, ზოგი თელ სტროფს იღებდა, რომ თვლიდა, რომ ეს არ არის შოთა რუსთაველი, ამას არ იკადრებდა ამ პირიქით. აკლია აქ ისა სტროფი და ტექსტი იყო გაუგებარი და მიუხედავად იმისა, რომ ვახტანგ მეექვსეს ძალიან განათლებული და კულტურული ადამიანს ჰქონდა ცდილობა, რომ აკადემიური გამოცემა ყოფილიყო 1712-ის, ანუ პირველი ვეფხისტყაოსნის ბეჭდური გამოცემა. მაინც ტექსტი იყო ძალიან საკამათო და აი გადაწყვიტა გიორგი ქართველიშვილმა, რომ ერთად ქართველებს, ყველაზე მაშინდელ გონიერ და ჭკვიან ქართველებს განათლებას და მიჭერს დაედგინათ ვეფხისტყაოსნის ტექსტი. ანუ რა დაწერა ავტორმა შოთა რუსთაველმა და რა იყო ჩამატებული ან ამოღებული და ჩამოუყარა ყველა იმ დროის ყველაზე ჭკვიან ქართველს სხვათა შორის და ასე მოხდა, რომ მისმა იდეამ გაამართლა ყველა ქართველს, ვისაც თუნდა გონიერ ქართველად და გონიერ ადამიანად მიმართა კითხვით, რამ შეიძლება გაგაერთიანოთ, იცით რომ იმ პერიოდის საქართველოს ჩვენ სკოლიდან ვისთ იყო დიდი დაპირისპირება ეგრეთ წოდებული მამათა და შვილთა თაობებს შორის და გრიგოლ ორბელიანის თაობა ებრძოდა ილიას და აკაკის თაობას და იყო დაუნდობელი ბრძოლა. თუ გახსოვთ რა შეურაცხყოფელი სიტყვები, რა შეურაცხყოფელი მიმართვა არსებობს ილიას მიმართ, მაგალითად გრიგოლ ორბელიანისგან, მაგრამ გიორგი ქართველიშვილმა დაარწმუნა ყველანი ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს არ ელაპარაკებოდნენ, მხოლოდ ლანძღავდნენ და დაპირისპირებულები იყვნენ, დაარწმუნა, რომ ვეფხისტყაოსანი არის ისეთი გენიალური საგანძური ქართველებისთვის და არა მხოლოდ ქართველებისთვის, რომ ამის გამო ღირს ერთი მაგიდის გარშემო შეკრება და მართლაც ასე მოხდა, მან დაუნიშნა ამ ადამიანებს, ეუბნებოდა ყველას, მე არ მაინტერესებს თქვენი დაპირისპირება, იმის გამო ებრძვით თუ იმის გამო რომ გრიგოლ ორბელიანი არის დამპყრობლების მხარეს, მართლაც ასე იყო, სხვადასხვა დამპყრობელი არმიის ოფიცერი იყო და სიამოვნებაში ილია და აკაკი მარტო ენობრივი ნორმების გამო კი არ ეკამათებოდნენ პოზიციის, მოქალაქეური პოზიციის გამო სინამდვილეში და იმის გამო ეკამათებოდა, რომ არ შეიძლებოდა რუსეთის იმპერიის სამსახურში ჩადგომა
ქართველი ხალხის და ქართული ინტერესების საზიანოდ, აი ამაზე ეკამათებოდნენ სინამდვილეში და გიორგი ქართველიშვილმა უთხრა, მე არ მაინტერესებს თქვენი კამათი, ყველაფერი უნდა დაივიწყოთ შოთა რუსთაველისა და ვეფხისტყაოსნის გამო. მართლაც ასე მოხდა, აიძულა და რამდენიმე წელი ეს ადამიანები იკრიბებოდნენ ერთად, ასე პირისპირისგდნენ გრიგოლ ორბელიანი, ილია ჭავჭავაძე, აგიწერეთ ლირიკა ისა მათი უფროსი თავი, ყველა ბარბარე ჯორჯაძე და ასე შემდეგ. ანუ ეს ადამიანები, რომლებმაც გადაწყვიტეს და შეთანხმდა, რომ ერთი თემა მაინც არსებობს, რამაც შეიძლება გაგვაეკევოს და ეს აღმოჩნდა ვეფხისტყაოსანი და ამ რამდენიმე წლიანმა კვლევამ და შრომამ მოიტანა შედეგი. აი ეს შედეგი, რომელიც დაამშვენა მიხაილ ზიჩმა, დიდმა უნგრელმა მხატვარმა, ეს შედეგი იყო ვეფხისტყაოსანი. ასე ქვია პირდაპირ ქართველიშვილისეული 1888 წელს გამოცემული ეს ულამაზესი ვეფხისტყაოსანი, აი ამ ადამიანმა მიხაილ ზიჩმა შეასრულა. ასეთი რამე მოიფიქრა მიხაილ ზიჩმა, სანამ დახატავდა, სანამ შექმნიდა ამ ილუსტრაციებს, საოცრება მოიქნა. მთელ საქართველოში დადიოდა, ეძებდა ტიპაჟებს, ესე იგი არ აკმაყოფილებდა ის, რომ ძველ ვეფხისტყაოსანში სულ სპარსული და მონღოლოიდური რასისტვის დამახასიათებელი გარეგნობა ჰქონდათ პერსონაჟებს სიუჟეტიდან გამომდინარე. ამ პროცესს ერქვა ცოცხალი სურათება, ვეფხისტყაოსანის ცოცხალი სურათები და თეატრებში, სცენებზე, კლუბებში იპატიჟებდნენ ქართველებს, აცმევდნენ ისა შესაბამის სამოს და დააყენებდნენ სცენაზე და პარალელურად კითხულობდნენ ადამიანები ვეფხისტყაოსნის ამა თუ იმ ფრაგმენტს. ესეთი შთამბეჭდავი იყო, უამრავი ადამიანი ესწრებოდა და რო ნახოთ ძველი მოამბე და შემდეგ უკვე ივერიამ ჩაანაცვლა გაზეთი მოამბე, ნახავთ აღფრთოვანებულ წერილებს, როგორ უხაროდათ ქართველებს, რომ მათი საყვარელი წიგნი ვეფხისტყაოსანი გაცოცხლდა. ანუ ის რაც ტექსტში იყო, გადაინაცვლა სცენაზე და არც ქართველები რიგი იდგა, თუმცა ისე უნდათ ქართველებს, რომ ამ ცოცხალ სურათებში მიიღოთ მონაწილეობა, ანუ გაეცოცხლებინათ და დაებრუნებინათ ვეფხისტყაოსანი. მოკლედ დიდი მადლობა იმ დღეს და იმ ბუკინის, ვისაც მე შევხვდი შემთხვევით თბილისის ქუჩებში, ერთ-ერთ ქუჩაზე და აღმოვაჩინე ეს წიგნი, ძალიან მიდოდა სხვათა შორის და დიდი მადლობა რა თქმა უნდა მიხაილ ზიჩს, უნგრელ მხატვარს, მისი ძეგლი გვაქვს სხვათა შორის სამხატვრო აკადემიის წინ დგას. ამ ადამიანს უღრმესი მადლობა და მეტიც მისი სურვილი და თხოვნით უპირველად უნგრულ ენაზე სწორედ ბელა ვიკარის თარგმანი შესრულებულია მისი დაჟინებული თხოვით 10 წელი სწავლობდა. აი წარმოვიდეთ ადამიანმა ყველაფერი მიატო, ისე დაარწმუნა მიხაილ ზიჩის იმან რა ქვია ქადაგებამ, მისმა სიყვარულმა ვეფხისტყაოსნის და საერთოდ საქართველოსადმი, რომ ცნობილი უნგრელი პოეტი ბელა ვიკარი 10 წელი სწავლობდა ქართულ ენას და თარგმნა. მან და რასთავარია თარგმნა პოეტური და რასთავარია 16 მარცვლიანი, როგორც ეს ვეფხისტყაოსანი, როგორც შოთა რუსთაველმა დაწერა ორიგინალურ ტექსტში და ეს წარმოუდგენელი სამუშაო, დაუჯერებელია. ვეფხისტყაოსნის თარგმნა პოეტური წარმოუდგენელი ზღაპარია, მაგრამ ზღაპარით შეიძლება რეალობად იქცეს და აი ეს ზღაპარი აქცია რეალობად მიხაილ ზიჩმა. ამიტომ მადლობა მას და ეს არის ადამიანი, რომელიც არ შეიძლება დავივიწყოთ და ამ წიგნს თუ გამოსცემენ, ძალიან გამიხარდება და მინდა დამამთავრო და თქვა ის რაც დასაწყისშივე ვთქვი ჩვენს გამომცემლებს, თქო რომ ეს საკმაოდ ძველი წიგნია, ძალიან დიდი ხნის წინ გამოცემული, ესე იგი თითქმის 100 წლის წინ, ისა ბოდიში თითქმის 70 წლის წინ და ძალიან ვისურვებდი რომ თავიდან გამოიცეს და მიხაილ ზიჩი დაფასდეს როგორც ადამიანი განუყრელი საქართველოსა და ვეფხისტყაოსნისაგან, ამ ისტორიისაგან, რომელიც ყველაზე მთავარია ჩვენს თავგადასავალში, იმიტომ რომ ასეთი წიგნი ჩვენი ზღმარწმენით არ მხოლოდ ქართველებს, საერთოდ ადამიანს არ აქვს კაცობრიობის ისტორიაში.